განახლებული მინისტრთა კაბინეტი პარლამენტისგან ნდობის გამოცხადებას ელის სამის შემდეგ ირაკლი ღარიბაშვილი საქართველოს მთავრობას მეორედ ჩაუდგება სათავეში. ქვეყანაში დესტაბილიზაციის გამოწვევას ვერავინ შეძლებს. ეს იყო ერთ-ერთი მთავარი გზავნილი მისგან. პოლიტიკური და ეკონომიკური სტაბილურობა, ევროინტეგრაცია, ოკუპაციის პრობლემა, მადლობა პოლიციას და მადლობა ჯარს. საკმაოდ ვრცელი გახლდათ გამოსვლა და ქვეყნისათვის პრობლემურ ყველა საკითხს ეხებოდა. სამთავრობო გუნდში ამ მონაცემებით მხოლოდ ორი ცვლილება თავდაცვა ღარიბაშვილისაგან მოადგილე ჯუანშერ ბურჭულაძემ უნდა გადაიბაროს პარლამენტის ნდობის გამოცხადების შემთხვევაში, ინფრასტრუქტურას კი ასეთ შემთხვევაში ირაკლი ქარსელაძე გაუძღვება. და როგორია პრემიერ-მინისტრობის კანდიდატის ხედვა პანდემიასთან ბრძოლის ნაწილში, დეპუტატები დაინტერესდნენ, განიხილავს თუ არა ირაკლი ღარიბაშვილი აკრძალვების შემსუბუქების საკითხს. გაირკვა, რომ გეგმა საკმაოდ მკაფიოა. COVID-19-თან დაკავშირებული დეტალები მოგვიანებით, მამამდე კი ნათია სონგულაშვილი გვერდება ახლა პირდაპირ ეთერში. ნათია, კიდევ რა კითხვები დაისვა დღევანდელ სტომასით? ჯამში ირაკლი ღარიბაშვილმა უპასუხა 23 დეპუტატის შეკითხვას, რომელიც სხვადასხვა მიმართულებას ეხებოდა. მაგალითად, ალეკო ელისაშვილი დაინტერესდა, რატომ ებრძვის ოპოზიციას პრემიერ-მინისტრობის კანდიდატი. რასთან დაკავშირებითაც ღარიბაშვილმა თქვა, რომ ის არა ოპოზიციას, არამედ შიდა და გარემ ტრებს ებრძვის. საუბარი შეეხო სამართალდამცველების მიმართ შეტევასთან დაკავშირებითაც და ღარიბაშვილმა თქვა, რომ ეს არის დაუშვებელი და აქ კომპრომისი არ იქნება. დეპუტატების კითხვებს უპასუხეს მინისტრობის კანდიდატი. მათ მაგალითად გოჩალორ თქიფანიძე ისაუბრა სტრასბურგის მიერ მიღებულ გადაწყვეტილებაზე, ხოლო მედიკამენტების ფასებთან დაკავშირებით განმარტებები ეკატერინე ტიკარაძემ გააკეთა. ვედავთ ამ წლების განმავლობაში, რომ თქვენ გულწრფელად მართლა ებრძვით, რასაც მე ვაკვირდები, მართლა გულწრფელად მიგაჩნიათ, რომ პოლიტიკოსის, პრემიერ-მინისტრის თუ მინისტრის მთავარი ფუნქცია ებრძოდეს ოპოზიციას. რა თქმა უნდა, ეს თქვენი არჩევანია, მაგრამ რადარებიდან უნდა გაგაქროთ, გაგანადგურებთ, გაიძახოთ და ხომ არ ფიქრობთ, რომ ამასობაში რადარებიდან ქრება და ნადგურდება საქართველო? მე არ ვებრძვი ოპოზიციას და თქვენ ნუ ხართ აყოლილი ამ გამოდით ამ კომპლექსიდან, ნაცმოძრაობის კომპლექსიდან. მე ვიცი, რომ თქვენ ხართ სახელმწიფო მოაზროვნე, ამიტომ ზიხართ აქ პარლამენტში. მე ოპოზიციას კი არ ვებრძვი. მე ვებრძვი იმ ადამიანებს, ვინც უზარმაზარი ზიანი, გამოუსწორებელ ზიანი მიაღწია ჩვენ სახელმწიფოს. ვინც ტერიტორიები დაგოკარგინა, ვინც გაყიდა ჩვენი ისტორიული მიწები, ვინც ასიათასობით ჩვენს მოქალაქეს პატივი, ღირსება, ნამუსი ახარა, გაასამართლა, ვინც ბიზნესები დაანგრია, ვინც აწამა, დატანჯა ჩვენი მოსახლეობა, აი ამ ხალხს ვებრძვი. და ყველაფერს გავაკეთებ, რომ მე რიგით პოლიტიკოსი და რიგით მოქალაქე, რომ ასეთი ანტისახელმწიფოები ჩვენი ქვეყნის მტრები ვერასოდეს ვეღარ დაბრუნდნენ ხელისუფლებაში. მიმდინარეობს პოლიციელებზე, პროკურორებზე, ჯარზე, უშიშროების თანამშრომლებზე, პენიტენციურ სისტემაზე შეტევა, რომ მოახდინონ დემორალიზაცია ამ ადამიანების, მოაბეზრონ საკუთარი თავი და საკუთარი ინსტიტუციები, რომ შემდგომში უკვე, რა თქმა უნდა, ასეთ ვითარებაში ბევრად ადვილია ძალისმიერი მეთოდებით ხელისუფლების ხელში ჩაგდება. ამ დროს რას ვაკეთებთ ჩვენ? როგორ ვახალისებთ ჩვენ ამ სექტორს და რას ვაძლევთ იმისთვის, რომ მათ სტიმული გაუჩნდეთ, ემსახურონ ქვეყანას და კანონით დადგენილი წესით შეინარჩუნონ წესრიგი ჩვენს ქვეყანაში? არის თუ არა გათვალისწინებული მათთვის, ან გაითვალისწინებთ თუ არა მათთვის სოციალურ პაკეტებს, ხელფასების მომატებას? უზარმაზარი რესურსი ცდება ჩვენი პოლიციის აი ამ დესტრუქციულ ჯგუფების დევნაზე. რა თქმა უნდა, საბოლოო ჯამში ეს ფონი იქმნება, ფონი ქაოსის, დესტაბილიზაციის. ამიტომ ძალიან მკაცრი პოზიცია გვექნება და მკაცრი პოლიტიკა გვექნება ჩვენ ასეთ ყოველ ასეთ გამოვლინებაზე. არავითარ კომპრომისს აღარ დაუშვებთ ჩვენ პოლიციის მიმართ. ნებისმიერი გადაცდომა იქნება დაუყოვნებელი, აღკვეთილი და სამაგალითოდ დაშლილი კანონის პარაგრაფში, რა თქმა უნდა. რა შეეხება სოციალურ პაკეტებს, ზოგან ვახსენე, რომ ბატონ ვახტანგთან ჰქონდა მესაუბარი ამის თაობაზე, მას აქვს იდეები, რომელიც აჯეროებს მთავრობის მხრიდან მხარდაჭერას, მე მზადვარ, რომ მაქსიმალური მხარდაჭერა აღმოუჩინო მის უწყებას. რა გავლენა ექნება საქართველოს დეოკუპაციის პოლიტიკაზე სტრასბურგის გადაწყვეტილებას? რამდენად წაადგება ეს ჩვენს ქვეყანას და როგორ ვაპირებთ ამ ყველაფერს გამოყენებას? ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის, რომ სასამართლო მინისტრთა კომიტეტმა, რაც შეიძლება სწრაფად დაიწყოს,
კომპენსაციის და სხვა საკითხების, მათ შორის დევნილების დაბრუნების საკითხის ასრულების კონტექსში განხილვა. სამართლო ლაპარაკობს განგრძობათ ოკუპაციაზე, როგორც ადმინისტრაციულ პრაქტიკაზე რუსეთის ფედერაციის, ანუ აქტიურად დაიწყება უკვე ამ საქმის წარმოება და ამ საქმეს ძალიან აძლიერებს 21 იანვრის გადაწყვეტილება. წამლის ხელმისაწვდომობაა ქვეყანაში, სარკვეულ პრეპარატებზე მოგსაუბრე, რა თქმა უნდა, არის ძალიან პრობლემური. ჯიბიდან დანახარჯები 50% არის მოქალაქების, სამედიცინო სერვისზე მოქალაქების ჯიბიდან დანახარჯი და აქედან 70% მოდის მედიკამენტებზე დანახარჯები. ბაზარზე მედიკამენტების ფასების რეგულაციის კომპონენტში კანონთან ერთად და ასევე ეკონომიკის სამინისტროს და ფინანსთა სამინისტროს ჩართულობით ჩვენ გეგმავთ ევროპაში არსებული კანონების ფორმატში უფრო მკვეთრი ნაბიჯების გადადგმას. ამ დროისთვის საპარლამენტო ტრიბუნა დაიკავეს კომიტეტების ხელმძღვანელებმა. პოლიტიკური დებატების ეტაპი არის, რომლის დასრულების შემდეგაც დაიწყება კენჭისყრა და პარლამენტი მთავრობის განახლებულ შემადგენლობას ნდობას გამოუცხადებს.